Kaliforníspariana, quadrus pidiutus perniciosus const. Ეს მავნებელი 300-მდე მცენარეს აზიანებს. ამასთან, იგი აზიანებს როგორც მცენარის ფოთლებს, ისე ტოტებსაც. კალიფორნიული ფარიანა ძალზედ საშიში მავნებლების კატეგორიას მიეკუთვნება. გარდა სქესობრივი გამრავლებისა, ეს მავნებელი პართენოგენეზის გზითაც მრავლდება და განაყოფიერებული მდედრები ორი თვის განმავლობაში ცოცხლად შობენ 200-დან 400 ძალამდე მოხეტიალე ლარვას. დაბადების პერიოდის ეს ხანგრძლივობა ორი თვე ძალზედ ართულებს მათ წინააღმდეგ ბრძოლას. როგორც უკვე ვთქვით, მისი გამრავლების კოეფიციენტი საკმაოდ მაღალია. წლის განმავლობაში იგი უმეტესად 2-დან 4 თაობას იძლევა და თითოეული მდედრი 200-დან 400-მდე ლარვას შობს. სწორედ ამ მაღალი გამრავლების გამო ერთი მდედრი მავნებელი ერთი წლის განმავლობაში 500,000 მავნებლად იქცევა. ედება პლანტაციებს, დიდ ზარალს აყენებს და რიგ შემთხვევაში ანადგურებს კიდეც მას. კალიფორნიის ფარიანა წარმოშობით ჩინეთიდანაა. მან ჯერ ამერიკა, განსაკუთრებით კალიფორნია დაიპყრო, შემდგომ მოედო ევროპას, აფრიკასა და ავსტრალიასაც კი. საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს სასოფლო-სამეურნეო კულტურებს საქართველოშიც. კალიფორნიის ფარიანას დედრის ფარი მრგვალია, მისი ზომა 2 მმ-ია, ფერი ნაცრისფერი ან ყავისფერ წითელი აქვს, შესაბამისად იმ კულტურისა, რომელზედაც იგი მავნებლობს. თვით დედალი ფარიანა ფარის გარეშე მოყვითალოა, მწიფე ლიმონის ელფერის მქონე. სიგრძე საშუალოდ 1.25 მმ ტოლია. აღსანიშნავია, რომ კალიფორნიული ფარიანა კარგად უძლებს ცივ ამინდებს. ის მხოლოდ მაშინ იღუპება, როდესაც ჰაერის მინიმალური ტემპერატურა მინუს 35 გრადუსზე უფრო ქვემოთ დაეცემა. ფარიანასის განვითარების ოპტიმალური ტემპერატურა 23-დან 28 გრადუსის ფარგლებში მერყეობს. მისი ლარვები ზამთარს ატარებენ პირველი თაობის ლარვის სტადიაში, გამერქნებული ორგანოების კანზე ან გამსკდარი ქერქის ქვეშ. გაზაფხულზე კი, როდესაც ჰაერის საშუალო ტემპერატურა 8 გრადუსამდე გათბება, მცენარის გაღვიძებასთან ერთად იღვიძებენ მავნებლებიც. ისინი იწყებენ ინტენსიურ კვებას და ზრდა განვითარებას. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს სტადია შესაბამისად რეგიონის კლიმატური პირობებისა დაახლოებით 2 თვეს გრძელდება. დამცავი შემნიღბავი ფერებისა და მცირე ზომების გამო საწყის ეტაპზე ვათიხეზე დასახლების აღმოჩენა ძალზედ ძნელია. აღსანიშნავია, რომ კალიფორნიის ფარიანას პოპულაციაში დომინირებენ მდედრობითი სქესის წარმომადგენლები. მათი რაოდენობა უმეტეს შემთხვევაში 80-90% ფარგლებში მერყეობს. კალიფორნიის ფარიანას განვითარება მიმდინარეობს ორი სცენარით. პირველი, ერთ ნაწილს ეწყება დიაპაუზა და მომავალ სეზონამდე ფარქვეშ ძილს ეძლევა. მეორე, რაც შეეხება უკვე მეორე ნაწილს, მამლები გამოფრინდებიან რა ფარიდან, იწყებენ თავისი მოვალეობის შესრულებას, დედრების განაყოფიერებას. ამ დროს მათი აღმოჩენა უმეტესად ფერომონიანი სქეს მჭერების გამოყენებით ხდება. გამოცდილი მეურნეები სწორედ სქეს მჭერებზე მამრების აღმოჩენას უკავშირებენ მეორე წარმოებას. მამრი ფარიანები ძალზედ მცირე ხნის განმავლობაში ცხოვრობენ. მათ არ გააჩნიათ პირის აპარატი და არსებობენ დედის ორგანიზმში დაგროვილი საკვების მარაგით. გამოფრენიდან 3-4 დღეში ისინი ამთავრებენ თავის საქმეს და იღუპებიან. შეწყვილება უმეტესად ხდება აპრილის მეორე ნახევარსა და მაისის დასაწყისში. ფერმერებმა განსაკუთრებული ყურადღება იმასაც უნდა მიაქციონ, რომ კალიფორნიული ფარიანები არიან ცოცხა მშობი მწერები. მშობიარების შემდგომ კი დედრი კვდება. მეურნეებმა ისიც უნდა იცოდნენ, რომ მოხეტიალეები კვების გარეშე 7 დღეს ცხოვრობენ. ამ პერიოდში ისინი სწრაფი და ინტენსიური მოძრაობით ხასიათდებიან. გუმდასმით არჩევენ საცხოვრებელ ადგილებს. ბინებს უმეტესად არჩევენ თბილ და განათებულ ადგილებში, ფოთლებზე და ტოტების წვეროებთან. ახალგაზრდა ფოთლებზე, ტოტებსა და ყლორტებზე კალიფორნიის ფარიანები
დიდ კოლონიებს არ ქმნიან. ამისათვის, ანუ დიდი კოლონიების შექმნისათვის, ისინი უპირატესობას ანიჭებენ ძლიერ, კარგად განათებულ და საიმედო ტოტებს. მყუდრო საიმედო ადგილის მოძიებისთანავე მოხეტიალე ლარვა ქმნის თეთრი ფერის ცვილის ძაფებს, რომლისგანაც შემდგომში იგი იკეთებს ფარს, ანუ საცხოვრებელ საიმედო ბინას. ფარი იმდენად საიმედოა, რომ ფარის ქვეშ მყოფ ფარიანებს წამლობებიც კი ვერაფერს ვერ აკლებენ. პლანტაციებში მცენარეებზე ეს მავნებლები უმეტესად დაინვაზირებული ნერგებით, სარწყავი წყლით, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკით და ასე შემდგომ ვრცელდებიან. სახლდებიან და ქმნიან რა კალიფორნიის ფარიანები მცენარეებზე მრავალ რიცხოვან კოლონიებს, ისინი უჯრედის წვენით იკვებებიან, რის გამოც მათ ართმევენ ხელმისაწვდომობას წყალსა და საკვებზე. ყოველივე ეს ბუნებრივია იწვევს მცენარეების გამოფიტვას, გამოშრობას, დეფორმირებას, ქერქის დაზიანება აქერცულას და შემდგომში კვდომასაც. მცენარეებზე კალიფორნიის ფარიანას არსებობის ნიშნები, სიმპტომებია ასევე ტოტებსა და ალორტებზე მოწითალო ლაქების სისველეების წარმოქმნა, ფოთლების ერთმანეთზე შეწებება, ქერქის ჩვეული ბუნებრივი ბწყინვალების დაკარგვა, ნაადრევი ფოთოლცვენა და ასე შემდგომ. ეხლა რაც შეეხება კალიფორნიის ფარიანას წინააღმდეგ მებრძოლი ღონისძიების განხორციელებას, ფაქტიურად იგივე ღონისძიებები ტარდება, რაც სხვა ფარიანების შემთხვევაში. ესენია: პირველი, მცენარეთა მოსვენების ძილის პერიოდში პლანტაციების გულდასმით დათვალიერება, დაზიანებული ყლორტების ტოტების შეჭრა, ძირნაყარი ფოთლების ნაყოფების შეგროვება, გადანა საიმედო ადგილზე, დაწვა ან ღრმად ჩამარხვა. მეორე, დაზიანებული ადგილებიდან სპეციალური საფრიკებით კოლონიების იმგვარად მოცილება, რომ ანაფხეკი არ დაეცეს მიწაზე, ადვილად შეგროვდეს და შემდგომ განადგურდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს გამოიწვევს ახალ ადგილებზე მავნებლების გადაყვანას. კვირტების გასვლამდე მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური, კერძოდ სისტემურ კონტაქტური პრეპარატებით. მესამე, ხეების, განსაკუთრებით კოლონიების დაზიანებული ადგილების ხის ვარჯების შეთეთრებას მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური სისტემურ კონტაქტური პრეპარატებით. და მეხუთე, მეორე წამლობას შემდგომი თაობების გამოსვლას უკავშირებენ. გადაყვანას. ის გასვლამდე მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური კერული პრეპარატებით. მესამე, ხეების, განსაკუთრებით კოლონიების დაზიანებული ადგილების ხის ვარჯების შეთეთრებას მარტის დასაწყისში ატარებენ წამლობას ბიოლოგიური ან ქიმიური სისტემურ კონტაქტური პრეპარატებით. და მეხუთე, მეორე წამლობას შემდგომი თაობების გამოსვლას უკავშირებენ.